რატომ გადაწყვიტა ბათუმელმა სტუდენტმა ატაროს ჰიჯაბი? მე შემიძლია ვატარო ნიკაპი და შემეძლოს ყოველ შემთხვევაში, ესაც ჩემი უფლება. რატომ გადაწყვიტეს ჩვენმა თანამემამულეებმა იცხოვრონ ჯიჰადის სულის კვეთებით? რას აპროტესტებს ისლამური სახელმწიფოსთვის მებრძოლი ქართველი? ჩვენ ხალხს უჭერდით და უჭერთ ბევრი რეალთაცაც ყოლებდა მას. საფრთხე ყოლს ამო ჯიჰად. რითი ხსნიან თავად ქართველი მუსლიმები რადიკალი ისლამისტების მომრავლებას? ეს არის ერთ-ერთი საფუძველი, რაც მოხდა ნიგერიაში, რაც მოხდა წინწყაროში, რაც მოხდა მოხეში, რაც მოხდა ჭელაში. 18 დეკემბერს ნეტგაზეთზე გადაცემაში მთავარი თემა აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის დირექტორი გიორგი სანიკიძე და სტრატეგიული კვლევების ცენტრის ანალიტიკოსი გიორგი გვიმრაძე ისაუბრებენ იმაზე, რას ნიშნავს ჯიჰადი და არის თუ არა ეს საქართველოსთვის საფრთხის შემცველი.